საფრანგეთში წინა საარჩევნო მარათონი გადამწყვეტ ფაზაში შედის. საარჩევნო აგიტაციის შეწყვეტამდე რამდენიმე საათი რჩება. პრეზიდენტობის კანდიდატები ნიკოლა სარკოზი და ფრანსუა ოლანდი ამ მორჩევლებთან ბოლო შეხვედრებს მართავენ. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტის ვინაობა 6 მაის არჩევნების მეორე ტურში გაერკვევა. ექსპერტთა დიდი ნაწილი გამარჯობა სოციალისტ ფრანსუა ოლანდს უწინასწარმეტყველებს. საფრანგეთში ბოლო წინა საარჩევნო სამზადისი მიმდინარეობს. საარჩევნო ბიულეტენები და ყუთები საარჩევნო უბნებში გადააქვთ. ორ დღეში საფრანგეთის მოსახლეობა მარჩევანი მოქმედ პრეზიდენტ ნიკოლა სარკოზისა და სოციალისტ ფრანსუა ოლანდ შორის უნდა გააკეთოს. საზოგადოებრივი აზრის ბოლო გამოკითხვებში 6%-იანი სხვაობით ფრანსუა ოლანდი ლიდერობს. მის გამარჯვებას პროგნოზირებენ ანალიტიკოსებიც. არჩევნების შედეგებისათვის ორი ფაქტორი იქნება გადამწყვეტი. პირველი ეს არის პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატის ფრანსუა ბაიროს პოზიცია. იგი ღიად უჭერს მხარს ფრანსუა ოლანდს. ფრანგი ამომრჩეველი ასევე გაითვალისწინებს ტელედებატებს, სადაც უფრო დამაჯერებელი ოლანდის გამოსვლა იყო. ასე რომ გამარჯვების ყველაზე დიდი შანსი ფრანსუა ოლანდის აქვს. მსგავსი პროგნოზების მიუხედავად, ნიკოლა სარკოზი ოპტიმისტურად არის განწყობილი და ბრძოლის ჟინიც არ დაუკარგავს, თუმცა სცენარი სხვა ვერსიით განვითარებისთვისაც მზად არის. როგორც მანამდეც მითქვამს, თუ ფრანგი ხალხი სხვა არჩევანს გააკეთებს, მაშინვე პოლიტიკიდან წავალ. ეს ჩემი პირადი შეხედულებაა და ასეთი მიდგომა ნორმალურად მიმაჩნია. ვიცი, რომ დამარცხების შემთხვევაში ოლანდი თავის საქმიანობას მაინც გააგრძელებს. ეს მისი არჩევანია. ნიკოლა სარკოზი. ნიკოლა სარკოზის ყოველთვის სათანადოდ ვაფასებდი. ამ დრომდევე წინააღმდეგები მხოლოდ მის პოლიტიკას, გადაწყვეტილებებსა და მოქმედებებს, მაგრამ მე ვიცი მისი ენერგია, დამაჯერებლობა და ნიჭი დებატებში. მან შეცდომა მაშინ დაუშვა, როდესაც ჩემი შესაძლებლობები სათანადოდ ვერ შეაფასა. იმ შემთხვევაში, თუ ანალიტიკოსების პროგნოზი გამართლდა და არჩევნების მეორე ტურში ფრანსუა ოლანდი გაიმარჯვებს, იგი ბოლო 17 წლის მანძილზე პირველი მემარცხენე პრეზიდენტი გახდება, ვინც ელისეს სასახლეს დაიკავებს.